გამარჯობათ, ამ ვიდეოში წარმოვაგიდეთ ეს ძალიან კარგი და საინტერესო ანტივირუსს, რომელიც ეწოდება Bitdefender-ი. მის გამოსაწერ ლინკს აუცილებლად მოვაყოლებ ახსნაში, თქვენ შეგიძლიათ გადმოიწეროთ ეს პროგრამა. ნუ პროგრამა ზედმეტ მოვაყოლებ სერიულ კოდს, რაც დაგვჭირდება მისი სამოდამოდ ლიცენზირებისთვის და მოკლედ დავიწყოთ მისი ინსტალაცია. კარგი, დავაჭიროთ next, next, დავითანხმოთ ლიცენზიას. თქვენ შეგიძლიათ ეს წაიკითხოთ, მაგრამ არ საჭიროებს ეს ამის წაკითხვა. Next, ავიჩიოთ პირველი ბრძანება, install და დავლოდოთ ინსტალაციას. ნუ მისი პროგრამული იკონი კი ეს გამოიყურება. კარგი, დავაჭიროთ next. ნუ აქ სერიული კოდის შეყვანა მოგვიწევს, მაგრამ მოდი ეს მერე გავაკეთოთ. ნუ აქ შევიყვანოთ ჩვენი პაროლი. ნუ ამ შემთხვევაში მე დარეგისტრირებული ვარ ამ პროგრამაში და თქვენ შეგიძლიათ, ნუ თქვენთან გამოჩნდება სხვა, ანუ სარეგისტრაციო ველი და ნუ გაივლით ჩვეულებრივად რეგისტრაციას. კარგი, ნუ შევიყვანოთ სახელი, არ არის სავალდებულო, რომ რეალური სახელი შევიყვანოთ, იყოს ესე, აქ ავრჩიოთ ადგილი. Georgia, next. Okay. Next, next. კარგი, დავალოდოთ მის ინსტალაციას. კარგი, ნუ ინსტალაცია მორჩა და გავხსნათ პროგრამა. ნუ პროგრამის გახსნის შემდეგ აქ გამოჩნდება სამი ბრძანება, ანუ continue, გაგრძელება, ყიდვა და რეგისტრაცია. კარგი, ნუ ჩვენ აქ გვაქვს სერიული კოდი. მოვკოპიროთ და ჩავსვათ enter new key-ში. Next. Okay. და დავალოდოთ ინსტალაციას. ნუ კარგი, გაიხსნა პროგრამა, ჩვენ შეგვიძლია scan now ფუნქციით შეგვიძლია დავასკანეროთ ის სხვა სხვა ადგილები, მაგალითად scan memory და დაიწყება მისი სკანირება. მოკლედ, საკმაოდ საინტერესო პროგრამა უკვე თქვენ სრული იზია როგორ გამოიყენებთ მას. ასევე ჩვენ შეგვიძლია განვაახლოთ ის update now და განახლდება ეს ვერსია. მოკლედ, ვიდეო დასრულებულია. დიდი მადლობა ყურადღებისათვის, გამოიწერეთ ჩემი არხი, ასევე გვესწრებით ჩვენს ვებგვერდზე და გვესწრებით ჩვენს Facebook-ის გვერდზე. ნახვამდის.